მოგესალმებით, პატიცემულო ტელემაყურებლებო. როგორც ყოველთვის ტრადიციულად, დღეს ისევ კვირის მიმოხილვა თქვენს ეთერში. მიმოვიხილავთ გასული კვირის მნიშვნელოვან ამბებს, რა მოხდა წინა კვირაში, ამ კვირაში, პარასკევიდან პარასკევამდე, პირობითად რომ ვთქვათ. მე ვფიქრობ, ამბები, რომელზეც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ, მნიშვნელოვანწილად განსაზღვრავს უახლოესი და შეიძლება შორეული მომავლისაც საქართველოს, ჩვენი ქვეყნის შიდა ცხოვრების მნიშვნელოვან ეტაპებს, მნიშვნელოვან მოვლენებს და რაც თავარია საერთაშორისო ვითარებასაც ასევე მნიშვნელოვნად შეცვლის, ვინაიდან არის მნიშვნელოვანი ძვრები საერთაშორისო ასპარეზზე და ბუნებრივია ჩვენი ქვეყანა მოწყვეტით ცალკე არ იქნება, ვერ იდგება განცალკევებულად ამ მოვლენებიდან და ეს მოვლენები ძალიან მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ჩვენი ქვეყნის ყოველდღიურ ცხოვრებაზე. ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაზე თითოეული ადამიანის. რა მოვლენებია ეს? დღეს მე საერთაშორისო ვითარებით დავიწყებ, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოშიც საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი მოვლენები მოხდა გასულ კვირაში, მაგრამ ვიმეორებ, ვინაიდან ის ზოგადი, ის მასშტაბური ძვრები, რომელიც სოფლიოში მიმდინარეობს, ასევე მნიშვნელოვან გავლენას ახდენს საქართველოზე. ამიტომ ჩვენ საერთაშორისო ვითარებით დავიწყებთ და შემდეგ გადმოვალთ საქართველოში მიმდინარე მოვლენებზე. რა მაქვს ხედველობაში? სულ რამდენიმე დღის წინ, შეიძლება ითქვას გუშინ წინ გახდა ცნობილი ახალი ინფორმაცია, რომ ეგრეთ წოდებულმა ისლამურმა სახელმწიფომ შექმნა გურჯისტანის ვილაიეთის, გამოაცხადა გურჯისტანის ვილაიეთის შექმნის შესახებ, დაარსების შესახებ. ანუ საქართველო შეიყვანა თავის იმ გეგმებში, ანუ საქართველო იგულა თავის ერთ-ერთ პროვინციად. ეს შეიძლება ერთი შეხედვით ვიღაცას მოეჩვენოს, რომ არ არის რაღაცა ისეთი შემაშფოთებელი მნიშვნელოვანი მოვლენა და არც სახიფათო, თუმცა თუ გავითვალისწინებთ იმას, თუ რა წარმატებები ჰქონდა ისლამურ სახელმწიფოს ამდენი ხნის განმავლობაში, თავიდან ამ სახელმწიფოს ერქვა ერაყისა და ლევანტეს ისლამური სახელმწიფო, ხოლო გასული წლის შუა თვეებიდან, გასული წლის ზაფხულიდან უკვე მას დაერქვა ისლამური სახელმწიფო და ეს სახელმწიფო მოიცავს საკმაოდ დიდ ტერიტორიას. შედარებისათვის ჩვენ შეგვიძლია თვალნათლად დავინახოთ, რა მოცულობაა გეოგრაფიული, რაც მთლიანად განზომილება ამ სახელმწიფო და განსხვავებაა თუნდაც შედარებისათვის საქართველოსა და აი ამ სახელმწიფოს შორის, ეგრეთ წოდებულ ისლამურ სახელმწიფოს შორის, რომელიც რა თქმა უნდა მთელ მსოფლიოში არავის არ უცნია, მაგრამ ის რეალურად არსებობს. ის მოიცავს ერაყისა და სირიის მნიშვნელოვან ტერიტორიას და როგორც ამბობენ, დღეს ისლამური სახელმწიფოს მესვეურები აკონტროლებენ 90,000, დაახლოებით 90,000 კვადრატულ კილომეტრ ტერიტორიას. შედარებისათვის საქართველოს მთლიანი მოცულობა გახლავთ 79,000, რაღაც 70,000 კვადრატულ კილომეტრამდე. ეს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ჩათვლით. მათი გამოკლებით, გაცილებით უფრო ნაკლები და თქვენ შეგიძლია წარმოიდგინოთ, რა სახელმწიფოზეა ლაპარაკი, რა ტერიტორიაზე და რაც მთავარია, რა პოლიტიკის მატარებელ და მწარმოებელ სახელმწიფოზეა ლაპარაკი, რომელიც აცხადებს, რომ გურჯისტანის ვილაიეთი, ანუ საქართველო, ასევე უნდა შევიდეს აი ამ სახელმწიფოს შემადგენლობაში. ჩრდილოეთ კავკასიაზე მათ თვალი და ხელი დადგმული ჰქონდათ უკვე რამდენიმე თვის წინ, მაგრამ დღეს წელს, უფრო სწორედ ამ რამდენიმე თვის წინ, პირველად გაჟღერდა მათი პრეტენზიები ასევე საქართველოზეც. ანუ ისინი მოიაზრებენ, რომ საქართველო იქნება ამ ისლამური სახელმწიფოს ერთ-ერთი პროვინცია,
ხოლო მათი აგრესიული ხასიათიდან გამომდინარე, მათი სამხედრო შესაძლებლობებიდან გამომდინარე, როგორც გავრცელებული ინფორმაციები ამბობენ, ოფიციალური ინფორმაციები, მათ სამხედრო, უფრო სწორედ, მათ არმიაში, არადა ფაქტიურად მთელი სახელმწიფო არმია თყავთ გადაქცეული, ეგრეთ წოდებული სახელმწიფო, ისლამური სახელმწიფო, არის და ასახელებენ სხვადასხვა რაოდენობას, მინიმუმ 50,000 მეომარი, მაქსიმუმ 200,000. ანუ 50-დან 200,000 მეომრამდე მერყეობს ამ ეგრეთ წოდებული სახელმწიფოს შეიარაღებული ძალების რაოდენობა. რაც შეეხება სამხედრო ტექნიკას, ასევე საკმაოდ მაღალი დონის ტექნიკა გააჩნიათ მათ ირანის სახელმწიფოში, ირანის არმიას არაერთი დამარცხება მიაყენეს მათ და მათი შეიარაღება ჩაიგდეს ხელში, ძირითადად მათ შეიარაღება რუსული იყო, უფრო სწორედ სირიის სახელმწიფოს უკაცრავად, ასევე ერაყის სახელმწიფოში, სადაც შეიარაღება ძირითადად ამერიკული იყო, ასე რომ არც რუსული და არც ამერიკული იარაღის ნაკლებობას ისლამური სახელმწიფო არ განიცდის. ბრუნდებით ეთერში და ვაგრძელებთ საუბარს ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოსთან მომავალი საფრთხეზე, მის წინააღმდეგ მიმდინარე ბრძოლებზე, რომელსაც უკვე მსოფლიოს ყველაზე განვითარებული და ძლიერი სამხედრო თვალსაზრისით განვითარებული და ძლიერი ქვეყნები აწარმოებენ და უკვე დაახლოებით თვენახევრის წინ, უფრო ზუსტად 30 სექტემბერს, ოფიციალურად მათ წინააღმდეგ ბრძოლაში ჩაება რუსული ავიაციაც და როგორც ამბობენ, საკმაოდ დიდ წარმატებებსაც მიაღწია, ათეულობით დასახლებული პუნქტის დატოვება მოუხდათ სირიიდან, სირიაში მყოფ აი ამ ისლამური სახელმწიფოს მებრძოლებს და ამის პასუხი იყო, როგორც ჩანს, რამდენიმე დღის წინ აფეთქებული რუსული თვითმფრინავით, სადაც 224 ადამიანი დაიღუპა. ეს მოხდა შარმან შეიხიდან პეტერბურგში, პეტერბურგის რეისით მფრინავი, თვითმფრინავის ბორტზე. თავიდან ფიქრობდნენ, რომ ეს იყო რაღაც ტექნიკური გაუმართავობის შედეგი, თუმცა ბოლო დღეების ექსპერტულმა გამოკვლევებმა და განცხადებებმა პრაქტიკულად უკვე ოფიციალურად ყველა დაარწმუნა იმაში, რომ აი ეს იყო აფეთქება, იმასაც ამბობენ, როგორ მოხდა, ბომბი ჩაიდო თვითონ აეროპორტის თანამშრომლების მიერ და სხვათა შორის მაშინვე მეორე დღესვე თავისთავზე აიღეს ისლამური სახელმწიფოს ლიდერებმა ამ თვითმფრინავის აფეთქება. ამან, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო დაძაბა სიტუაცია. ბუნებრივია, რუსეთის ხელისუფლებამ ჯერ ერთი უკვე შეწყვიტა ეს ფრენები და შეწყვიტეს ფრენები ასევე შარმან შეიხის და საერთოდ ეგვიპტის მიმართულებით, ვინაიდან ცა უკვე სახიფათო გახდა, როგორც დიდი ბრიტანეთის, ასევე ჰოლანდიის ავიაკომპანიებმა და ეს, როგორც ამბობენ, უდიდეს ზიანს მიაყენებს თვითონ ეგვიპტის ეკონომიკას, ანგარიშობენ დაახლოებით 2 მილიარდზე მეტი დოლარის ზიანს, რომელსაც ის რამდენიმე თვეში მიიღებს. მაგრამ ნუ მთავარი, რა თქმა უნდა, აქ არის ისევ სამხედრო თვალსაზრისით რა განვითარება მოყვება ამ ყველაფერს. როგორ ჩანს, რუსეთი ახალ დარტყმებს მიაყენებს აი ამ სირიაში მდებარე აი ამ იმ ტერიტორიაზე, სადაც რომელსაც აკონტროლებენ ისლამური სახელმწიფოს მესვეურები და ხელმძღვანელები. სხვა შორის ამერიკელებმაც გააქტიურეს ეს მოქმედებები და აი დღეს გავრცელდა ზუსტად ინფორმაცია, რომ სირიაში მოკლეს ეგრეთ წოდებული ფსევდონიმით ჯიჰადისტი ჯონი. ეს პიროვნება იყო, ყველას გვახსოვს, რაც კი ვიდეოები გავრცელდა დანით ხელში, ნიღბით, როდესაც ის თვითონ პირდაპირ ყელსში დანას უსვამდა და კლავდა აი ამ თავის სხვერპლებს, რომლებიც აი ამ რაღაც აგურისფერ ტანსაცმელში იყვნენ გამოწყობილი და როდესაც ის აცხადებდა კიდევაც ესეთი მუქარის ტონით, რომ ასე მოუვა ყველას, ვინც ჩვენ წინააღმდეგობას გაგვიწევს, ნუ მისი ამოცნობა მოხერხდა, ის აღმოჩნდა დიდი ბრიტანეთის მკვიდრი, მაგრამ ჯიჰადისტი. და როგორც აცხადებენ მანქანით მიმავალმა,
მიმავალ ამ პიროვნებას 4 ადამიანი იყო მანქანაში და ამერიკულმა თვითფრინავმა უპილოტო თვითფრინავმა პირდაპირ დამიზნებით მოარტყა ბომბი და ააფეთქა ეს ადამიანი. თუმცა ააფეთქებები გრძელდება ჯიჰადისტების მხრიდანაც. ბეირუთში დღეს მოხდა ააფეთქება, სადაც დიდი ამსხვერპლი, ბეირუთი მოგახსენებათ ლიბანის დედაქალაქია და იქ 43 ადამიანი დაიღუპა ამ აფეთქებით, ორი თვითმკვლელი მოტოციკლისტი, როგორც ამბობენ, მონაწილეობდა ამაში შაჰიდის გამრებით და 180-ზე მეტი დაჭრილი. ეს არის შედეგი აი ამ ყველაფრე, აი ამ ორი დიდი აფეთქების. ასე რომ ეს საფრთხე, რომელიც უკვე არა მხოლოდ კონკრეტულად ერაყს, სირიას ან ჩრდილოეთ აფრიკის ქვეყნებს შეეხოდა, სადაც მოქმედებენ ეს ჯიჰადისტები, არამედ უკვე თანდათან მოუახლოვდა თურქეთს და უკვე საქართველოს საზღვარსაც. აქ მე ვფიქრობ ძალიან დიდი ძვრები მოხდება, დაახლოებით ისეთივე ძვრები, როდესაც შესაძლოა ყოფილი მეტოქეები, ყოფილი მტრები თუნდაც ამერიკის შეერთებული შტატები და რუსეთი ამ შემთხვევაში და ამერიკის შეერთებული შტატები და ირანიც კი უცბად აღმოჩნდნენ მოკავშირეებად საერთო მტრის წინააღმდეგ ბრძოლაში, როგორც ეს სხვათაშორის მოხდა მეორე მსოფლიო ომის წინ, როდესაც ფაშისტური გერმანია, რომლის გაძლიერებასაც აი ესე წაყრუებით ნელ-ნელა ხელი შეუწყეს ერთის მხრივ დასავლეთმა და მეორე მხრივ საბჭოთა კავშირმა, რომლებიც ცდილობდნენ, რომ გამოეყენებინათ თავიანთი ინტერესებისათვის, აი ეს გაძლიერება აღმოჩნდა, რომ ერთის მხრიდანაც, ერთის მიმართულებითაც და მეორის მიმართულებითაც ფაშისტურმა გერმანიამ დიდ წარმატებებს მიაღწია, ევროპას დაიპყრო ნახევარი საბჭოთა კავშირის და უცებ აღმოჩნდნენ იმ საჭიროების წინაშე ევროპელებიც, ამერიკელებიც და საბჭოთა კავშირის მესვეურებიც, რომ ისინი ერთიანი ფრონტით გამოსულიყვნენ ფაშისტური გერმანიის წინააღმდეგ. აი დაახლოებით ანალოგიურ სიტუაციასთან გვაქვს დღეს, თუ არ გვაქვს შეიძლება ხვალ უკვე კონდეს საქმე. და თუმცა რა თქმა უნდა, ეს შინაგანი წინააღმდეგობა და მტრობა რჩება დასავლეთის სამყაროსა და რუსეთ შორის, ისევე როგორც მეორე მსოფლიო ომის დროსაც იყო და იგივე ერაყშიც და სირიაშიც, გარდა იმისა, რომ ცდილობენ აი ამ ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ ბრძოლას, ისინი ამავე დროს რუსებიც და ამერიკელებიც ცდილობენ, რომ გადამწყვეტი უპირატესობა მოიპოვონ თვითონ ამ ბრძოლაში თავიანთ სასარგებლოდ. ჯერჯერობით მათ მოკავშირეობის არაფერი ეტყობათ, მიუხედავად იმისა, რომ საერთო მტერი ყავთ, მაგრამ ხვალდაზეკ შეიძლება ეს პოზიციები შეიცვალოს. ასე თუ ისე, აი ეს არის მთავარი საფრთხე დღესდღეობით, რომელიც არა მხოლოდ ჩვენ ქვეყანას, არამედ მთელ მსოფლიოს უდგას. და შესაძლოა, რომ თუ დროზე არ აღიკვეთა ეს საფრთხე, შესაძლოა ხვალდაზე უკვე გვიანაც იყოს და ჩვენ აი ესეთი ტერაქტები, სხვა შორის ტერაქტები თიმუქრებიან უკვე საქართველოს წინააღმდეგაც და ესეც ანგარიშ გასაწევი ფაქტორია ჩვენი ხელისუფლებისათვის. თანდათან მოუახლოვდეთ ჩვენი ქვეყნის გარშემო მიმდინარე მოვლენებს. ძალიან დაიძაბა ვითარება ასევე სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის. იქ ვითარების არევაც კარგს არაფერს უქადეს ჩვენ ქვეყანას, მიუხედავად იმისა, რომ უშუალოდ თითქოს ერთმანეთთან მებრძოლე ამ ორ და ერთმანეთთან მტრულ მდგომარეობაში მყოფ ამ ქვეყნებს შეხება უშუალო საქართველოსთან არა აქვს, მაგრამ ორივე მათგან საქართველოსთან აქვს საზღვარი. ბუნებრივია, საქართველოს მოსახლეობის, საზოგადოების და ხელისუფლების სწრაფვა ამ ვიზარი ლიბერალიზაციის პროცესის მიმართულებით გრძელდება და ბოლო დღეებში ჩამოსული იყო საქართველოში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი უსაფრთხოებისა და საგარეო პოლიტიკის საკითხებში, ფედერიკა მოგერინი, რომელმაც საკმაოდ დამაიდმედებელი განცხადებები გააკეთა და თქვა, რომ ფაქტიურად მინიშნებით, რომ ვფიქრობ, რომ საქართველოს კარგი ახალი ამბავი ელის და სხვა მაღალჩინოსანმა ევროკავშირის პირდაპირ თქვა, რომ 99%-ით მე დარწმუნებული ვარ, რომ უკვე გადაწყვეტილია საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი, დადებითად გადაწყვეტა საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის საკითხისო. ეს რა თქმა უნდა
ძალიან კარგი ახალი ამბავია, იმიტომ რომ ფაქტიურად ეს არის კიდევ ერთი ნაბიჯი ევროპაში ინტეგრაციის გზაზე და ბუნებრივია ეს თითოეული საქართველოს თითოეული მოქალაქისათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება კიდევ სხვა ფაქტორებს, სხვა მოვლენებს, რომელიც პირდაპირ თუ არაპირდაპირ არის დაკავშირებული საქართველოს დღევანდელობასთან. გვერდწნაულით უკრაინას, სადაც საკმაოდ დაძაბული ვითარებაა, ეკონომიკურად შეიძლება ითქვას საკმაოდ მძიმეც, უკრაინის ფინანსთა მინისტრმა კალბატონმა განაცხადა, რომ უკრაინას რეალურად უკრაინა დგას დეფოლტის საფრთხის წინაშე, 3 მილიარდიანი ვალი, რომელიც რუსეთის მიმართ გააჩნია უკრაინას აი ამ გაზის შესყიდვის გამო, ფაქტიურად უარსაცხადებს უკრაინა ამ ვალის გადახდაზე, ის ამბობს, რომ მას ის არ შეუძლია და მსოფლიო ბანკიც და სავალუტო ფონდიც უარს ეუბნება, რომ 3 მილიარდი დოლარის ეკვივალენტი თანხა მათ მიახშველონ ამ ვალის გადასახდელად. უკრაინაში მოგახსენებათ უკრაინას, იმიტომაც ვერაულით გვერდს, რომ ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც ისევ მოქმედებს მიხეილ სააკაშვილის სახით უკრაინაშია და იქ ოდესის გუბერნიას ხელმძღვანელობს, ოდესის სხვათაშორის საკმაოდ ასევე დაძაბული ვითარებაა მისი ქმედებების გამო, უკვე არაერთი სტატიაც იწერება, გამოსვლებიც არის, ნუ მან ისევე დაიწყო იქ როგორც საქართველოში, როგორც ამბობენ მიუხედავად იმისა, რომ უკრაინელები ჩივიან, რომ აქ გავლით თუ შემოივლის და ან უკრაინა ან კიევშია, ან ვაშინგტონში, ან ბრიუსელში და დადისო და აქ თუ რეალურად თითქოს ინვესტიციების მოსაზიდად, მაგრამ რეალურად აქ არაფერი არ ეტყობა ოდესის გუბერნიას ამ ინვესტიციების მოზიდვისო. ერთადერთი რაც მან შეძლო, ეს არისო ახალი პოლიციის შექმნა, რომელსაც ეძახიან ოდესელები სააკაშვილის საკუთარ გვარდიას. და ნუ ასეთი პოპულისტური გამოსვლები ახლა ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, ჩვენზე უკეთ ვინ იცნობს სააკაშვილს, მას ეხერხება და ცდილობს ხალხის მხარდაჭერის მოპოვებას გარკვეულ წრეებში, ის პოპულარულიც არის იმით, რომ ის როგორც აცხადებს ევრთვის ოლიგარქებს, იქ კოლომოისკის და სხვებს, და ის იქამდეც მივიდა, რომ ერთ-ერთმა დეპუტატმა, რომელიც არის ერთ-ერთი უკრაინული რადას ერთ-ერთი კომიტეტის თავმჯდომარე ანდრეი ივანჩუკმა, მას უკვე ოფიციალურად უჩივლა სასამართლოშიც, აი მცილის წამებისათვის და დაუსაბუთებელი ბრალდებისათვის, და ნუ შესაძლოა უკვე მისი სააკაშვილი ვეხილოთ სასამართლოში მოპასუხის როლში. აი ეს არის საგარეო ფაქტორები, რომელიც წინა კვირაში, რომელში მიმდინარე მოვლენებიც წინა კვირაში პირდაპირ თუ არაპირდაპირ ეხებოდნენ ჩვენი ქვეყნის მდგომარეობას. ახლა გადმოვინაცვლოთ უშუალოდ საქართველოში რა ხდებოდა გასულ კვირაში. მე თავიდანვე დამავიწყდა მეთქვა, მაგრამ მე მგონი თქვენ უკვე თქმაც აღარ გინდათ, მაყურებლებს მიმართავ, რომ შეგიძლიათ დარეკოთ შეკითხვებით, თქვენი მოსაზრებები გამოთქვა, ტელეფონის ნომერი თქვენს ეკრანებზეა და მიმდინარე საკითხებთან დაკავშირებით თუ სხვა საკითხთან დაკავშირებით, რომელიც პირდაპირ თუ არაპირდაპირ უკავშირდება ჩვენს მიმოხილვას, შეგიძლიათ ასევე დასვათ კითხვები და გამოთქვათ თქვენი მოსაზრებები. ახლა რაც შეეხება საქართველოში მიმდინარე მოვლენებს, რომელიც ასევე საკმაოდ დაძაბულობით გამოირჩეოდა, თემა კვლავ პირველი ნომერ პირველი თემა კვლავ იყო რუსთავი ორის გარშემო მიმდინარე მოვლენები და საინტერესო არის, რომ გარკვეული ცვლილებები მოხდა სასამართლოს გადაწყვეტილებებში. კერძოდ, რაც გულისხმობთ, როგორც გახსოვთ, წინა გადაცემაში ჩვენ ვისაუბრეთ ამის შესახებ, 5 ნოემბერს ახალი მართველები დანიშნა, ჩამოართვა მართველობა, როგორც გენერალურ დირექტორს სასამართლო მოსამართლე ურთმელიძემ, როგორც თვითონ გვარამია, ნიკა გვარამიას გენერალურ დირექტორს, ასევე ფინანსურ დირექტორს, ფინანსურ მენეჯერს, კახა დამენიას, და მართველებად დანიშნა რევა საყევარიშვილი და დავით დვალი. ამას მოყვა ძალიან ცხარე რეაქცია,
ну უკვე ისინი მოელოდნენ რუსთავი ორის ხელმძღვანელები, მისი მხარდამჭერები, ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები, რომ აი დღეს თუ ხვალ შემოვლენ რუსთავი ორში, აი დღეს თუ ხვალ დაიკავებენ, ჩვენ გავყრიან აქედან და ლამის ბარიკადებს აგებენ, ну ის კიც გახსოვთ სააკაშვილი როგორ მოუწოდებდა ამ ბარიკადების აგებისკენ, კუნთმაგარი ბიჭების იქ მიზიდვისკენ, კარვების გაშალეს, რაიონებიდანაც ჩამოიყვანეს ხალხი, თუმცა ну ხელისუფლებამ განაცხადა, რომ ჩვენ არ დავემსგავსებით ძველ ხელისუფლებას, რომელიც იმედში შეიჭრა და ძალისმიერი მეთოდებით არ დავაპირებთ რუსთავი ორის დაკავებას და ну გარკვეულად ეს ამან განმოხდა სიტუაცია, თუმცა სამართლებრივი დავა რა თქმა უნდა გაგრძელდა და სამართლებრივად რუსთავი ორის ადვოკატებმა გაასაჩივრეს 5 ნოემბრის გადაწყვეტილება რა თქმა უნდა სააპელაციო სასამართლოშიც და გაასაჩივრეს ასევე რუსთავი ორის მესვეურებმა ეს გადაწყვეტილება, უფრო სწორედ ეს გადაწყვეტილება კი არა ის მუხლი, რომლის საფუძველზეც სასამართლო მოსამართლე ურთმანეთზე მიიღო ეს გადაწყვეტილება, მათ გაასაჩივრეს ეს შეიტანეს სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში, რომ სამოქალაქო კოდექსის ეს 271 მუხლი, რომლის საფუძველზეც მიიღო გადაწყვეტილება ურთმანეთზე და ეს მოსამართლის გადაწყვეტილების აღსრულების უზრუნველყოფას ეხება ეს მუხლი, რომ აი ეს მუხლი ყოფილიყო ანტიკონსტიტუციურად გამოცხადებული, ან უბრალოდ შეჩერებული მისი მოქმედება და აქედან გამომდინარე არ ქონოდა საშუალება არც დვალს და არც საყევარიშვილს, რომ დაეკავებინათ ეს რუსთავი უფრო სწორედ რეალიზაცია მოეხდინათ იმ გადაწყვეტილების, რასაც ერქვა მართველების, ახალი მართველების დანიშვნა. რეალურად უკვე საკმაოდ არაორდინარული სიტუაცია შეიქმნა, როდესაც ოფიციალურად უკვე სასამართლოს გადაწყვეტილებით რუსთავი ორის მართველები იყვნენ ეს ორი პიროვნება, დვალი და საყევარიშვილი, მაგრამ ეს იყო იურიდიულად, მაგრამ ფაქტობრივად ისინი ვერ შედიოდნენ რუსთავი ორში, პასუხისგებლობა ყველაფერზე ეკისრებოდათ მათ, ფინანსურ მხარესეც და შემოქმედებით მხარესეც. ოფიციალურად, თუმცა რეალურად, როგორც ვთქვით, ისინი ვერ შედიოდნენ იქ და აქედან გამომდინარე, ის საჩივარი, რომელიც შეიტანეს რუსთავი ორის ადვოკატებმა, უფრო სწორედ, ჯერ სააპელაციოში არ ქონა, არ იყო შეტანილი ეს, ამას თავისი პროცედურები აქვს, ჯერ მათ შეიტანეს თვითონ საქალაქო სასამართლოში, ისევ მოსამართლე ურთმელიძესთან და მოსამართლე ურთმელიძეს უნდა განეხილა ეს გადაწყვეტილება, ფაქტიურად მათი საჩივარი უნდა განეხილა და დაეტოვებინა ძალაში ეს გადაწყვეტილება, ან შეეცვალა და მოსამართლე ურთმელიძემ შეცვალა ეს გადაწყვეტილება. სულ 2-3 დღის წინ მოსამართლე ურთმელიძემ გამოიტანა ახალი განჩინება, რომელშიც პირდაპირ მეუთითა აღადგინა რუსთავი ორის მართველებად ნიკა გვარამია და ფინანსურ მენეჯერად კახადამენია და ხოლო დვალს ჩამოართვა ეს უფლებამოსილება, ანუ დვალი აღარ იქნება მართველი, ხოლო საყევარიშვილს შეუჩერა უფლებამოსილება და გამოვიდა თითქოს სტატუს კვო აღსდგა, თუმცა არც თლათ ბოლომდე. ხოლო რა რითი იყო განპირობებული ეს გადაწყვეტილება მოსამართლეს, მოსამართლე ურთმელიძეს? ნუ ბევრი ამბობს, აი ხელისუფლებამ უკან დაიხია, რეალურად შეიძლება არც უამისობაა, თუმცა სამართლებრივად თუ ვიმსჯელებთ, ეს გადაწყვეტილება მე ვფიქრობ არის გამართულიც და გამართლებულიც, ვინაიდან როგორც ვთქვით, სიტუაცია იყო შექმნილი არაორდინარული. კერძოდ როგორ ვერ ახერხებდნენ ის მართველები შიგნით შესვლას და მათ უფრო მეტიც შესთავაზეს ძველ ფლობელებს, ყარამანიშვილებს, რომ გამოეყოთ პიროვნება, რომელსაც მისცემდნენ თავის უფლებამოსილებას და ეს პიროვნებები იქნებოდნენ, ანუ მართველის უფლებამოსილებას და ეს პიროვნებები, ან პიროვნება იქნებოდა რეალურად მართველი და ის შეასრულებდა აი ამ მენეჯერის ფუნქციას და ყარამანიშვილებმა ამაზე უარი თქვეს, რუსთავი ორის ყოფილმა ხელმძღვანელებმა ამაზეც უარი თქვეს
ანუ ამით არ მივცემთ ლეგიტიმაციას იმ გადაწყვეტილებას, რომელიც მიიღო ურთმელიძემო და ამის შემდეგ თვითონ საყევარიშვილმა და დვალმა მიანიჭეს საკუთარი ინიციატივით რუსთავი ორის მართვის უფლებამოსილება ზაალ უდუმაშვილს, მოადგილეს ნიკა გვარამიასი. როგორც მატყობინებენ, ზარია ეთერში და შემდეგ გავაგრძელებთ ამ თემას. გისმენთ? გამარჯობათ. გამარჯობა. იქით რა მაინტერესებს, გავიგე ესეთი ინფორმაცია, რომ ვინც აქციაზე მივა, 40 ლარის გადაუხდიან და რა ზრის ხარც თქვენ ამასთან დაკავშირებით? რომელ აქციაზე, ქალბატონო? არასამთავრობო ორგანიზაციამ თავისუფალი თაობა. არა, რომელ აქციას გულისხმობთ? რომელ აქციაზე მივაო? ხო, მე მგონი აქ ლაპარაკი არის ერთ-ერთ ინფორმაციაზე, რომელიც მეც წავიკითხე, ვინავრცელებ და მართალი გითხრათ არ მახსოვს, როგორც ახლა ქალბატონმა ბძანა თავისუფალი თაობა ავრცელებდა ამ ინფორმაციასო, თუ არ ვცდები, აქ ლაპარაკი იყო რუსთავი ორის აქციასთან დაკავშირებით, აქციაზე, სადაც თითქოს ვინც აქციაზე მივა, მას 40 ლარს სთავაზობენ. აა, რუსთავი ორის აქციასთან დაკავშირებით. აა, რა შეიძლება ითქვას ახლა? მე საერთოდ ყოველთვის ვერიდები დაუსაბუთებელი ინფორმაციის დასაბუთებულად წარმოჩენას და როგორც ნამდვილი ინფორმაციისა, ისე ამის მტკიცებას. მე აი ამ ინფორმაციის ნამდვილობის შესახებ ვერაფერს გეტყვით. Ну თუ ეს ასეა, რა თქმა უნდა, ახლა აქციაზე იმით, რა ქვია, ფულით მიყვანილი ადამიანები რო იქ აქციას ვერ გაამაგრებენ, არა და გამაგრება ამ თავარი პოზიციების გამაგრება და ხალხმრავლობის იმიტაციის შექმნა, თუნდაც ეს მიზანია. მე ვფიქრობ, ეს თვითონ აქციის ორგანიზატორებმაც უნდა იცოდნენ და თუ ეს ასეა მართლა, მე უბრალოდ მათ ურჩევდი, რომ ტყუილად არ გადაყარონ ეს თანხები. და თუმცა მეორეს მხრივ, თუ როდესაც რაიონებიდან ჩამოყავს ადამიანები, თუნდაც ეს კუნთმაგარი ბიჭები თუ ყოფილი სპეცრაზმელები, რა თქმა უნდა, იმათ და აკამაგრებ, თქვათ, არა 1 და 2 საათი და 2 და 3 დღე, არამედ თუნდაც კვირეების განმავლობაში, ბუნებრივია, მათ აქ ჭირდებათ ჭამა, ჭირდებათ სმა, ჭირდებათ სითბო, ჭირდებათ ლოგინი და ეს ყველაფერი და აქედან გამომდინარე, ახლა შეიძლება 40 ლარზე მეტიც კი გამოვიდეს ყოველდღიურად მათი ხარჯი. მაგრამ ის, რომ თქვათ, ვიღაცას დადასტურებულად ეთქვას, რომ თუნდაც იქ მისულს ან შეგზავნილს, რომ აი თქვათ, მე მომცეს 40 ლარი, მე სანამ ესეთი ადამიანი არ გამოჩნდება და კონკრეტულად ვინ მისცა, მანამდე ალბათ ეს ინფორმაცია იქნება მხოლოდ ვარაუდის დონეზე და არა დაზუსტებულად. თუმცა ვიმეორებ, აქციებზე ხალხის მიყვანა სხვადასხვა, თუნდაც კონცერტებით, რაღაცნაირად მიზიდვა, თუნდაც მოტყუებით, თუნდაც ხელის აჭმლით და თუნდაც სხვადასხვა მეთოდებით და საბოლოს ფულითაც არ არის ახალი და რა თქმა უნდა, ეს არ არის კეთილსინდისიერის აქციელი, მაგრამ პოლიტიკაში სამწუხაროდ ყველაფერი მოსულა და ამასაც ჩვენ რაღაცა ძალიან დიდი გაოცებით არ უნდა შევხვდეთ, თუმცა მორალურად რა თქმა უნდა ამას გამართლება არ აქვს და აი ეს შემიძლია ამ კითხვას უპასუხო. ახლა დაუბრუნდეთ იმ სამართლებრივ დავას, რომელიც მიმდინარეობს რუსთავი ორის გარშემო. ისე მატყობინებენ, რომ ზარია მოუსმენოთ და შემდეგ გავაგრძელოთ. გისმენთ? ეთერში ხართ, გისმენთ? გამარჯობათ. გამარჯობათ. მოგესალმებით, დიდი პატივისცემით მოგესალმებით. მადლობთ. მე ნამდვილად არ ვიცი ახლა. მესმის. მე ნამდვილად არ ვიცი ახლა, ფულსაზნები მე ურიგებს, მაგრამ მე ერთი რამე ვიცი. აი ნაციონალების აქცია რო იყო, რომ მოაწყეს. აი მაშინ ნამდვილად ვიცი, რომ 40 ლარს არიგებდნენ ნაციონალები. Ну ეს მთავარიც არ არის. რომელი აქცია, ქალბატონო? საქმე იმაშია, რომ ნაციონალები ცხადია არაფერს არ დაიშურებენ. მით უმეტეს ფული მაგათ ძალიან ბევრი აქვს, ბევრი ფული აქვს ნაკურა. აი ნაციონალებმა აქცია რომ მოაწყეს უწინ.
Ара, მაგათ რამდენიმე აქცია მოაწყოს და კონკრეტულად რომელს გულს? 50 ლარს იყიდენ. მე ვარ 80 წლის ქალბატონი და ნამდვილად ყვის არ ვიყვი. მე რამე მაინტერესებს? მე განაგცეთ, განაგცეთ. ეცი რა მაინტერესებს? აი, როდესაც მაესტროზე იყო მგონი გამოკითხვა და 5000 კაციდან 500-ზე მეტმა სხვა რო ურთმევიძის გადაწყვეტილება იყო სამართლიანი. ჩვენ ცხადია ვერ ვერკვევის იურიდიულ რაღაცებში, მაგრამ იმდენმა ადამიანმა ვთვლით, რომ ნამდვილად სამართლიანი იყო და რომ ეს რუსთავიორი რაღაც საზიზღრობა და თვითონ ვინც მუშაობს მაგ რუსთავიორში, ეგენის ხო ფულის გულისის მუშაობენ. აი მე რა მაინტერესებს? აი მაგათი კორესპონდენტები ამ გაჭირვებულ ხალხს როდესაც უთხრიან ამ მაგიმებს მიკროფონებს და უბნებიან, აი ხო გიჭირს, აი ვინ არ დამნაშავეს და აუცილებლად მით უმეტეს პრეციტაზია, მაგარი, ძალიან მაგარი მაგაჩი და ეუბნებიან, აი დაასახელი, აი თუ არ დაასახელებს იწყებიან ივანიშვილი, რომელიმე მათგან, რომელიც ქვეყნის ფულს იღებენ, მაგათ ჯამაგირები ხო არ არის? მარტო ჟურნალისტები ჯამაგირები. თავის გულში ჩაიხედონ და იფიქრონ, ვის დაეხმარენ, რომელ გაჭირვებულ ხალხს. და ამ კონცერტებს რო აწყობენ, ან რითი აწყობენ, და თუ ესეთი მაგრები არიან, აი გააკეთონ კონცერტი, რომ იძახიან, რომ ხურავენ და რა გიჭირს. რა არის ახლა ეს კონცერტები? ეს მხოლოდ იმისთვის, რომ როგორმე მიიზიდონ, როგორმე მოატყუონ, ნუ საზიზღრობა არა. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ. მადლობთ, ქალბატონო. საინტერესოა თქვენი მოსაზრება და ნუ მეც ვიცი, რომ თქვენი მოსაზრება არის დომინირებს ასეთი მოსაზრება საზოგადოებაში, თუნდაც იქიდანაც, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ 5500 კაციდან 5000-ზე მეც ნამდვილად სამართლიანად მიაჩნია მოსამართლის გადაწყვეტილება ურთმელეძის რუსთავიორთან დაკავშირებით. ანუ ეს გამოხატავს განწყობას, უბრალოდ, რა თქმა უნდა, საზოგადოება ნიუანსებში, ახლა ესეთი ფართო საზოგადოება იურიდიულ ნიუანსებში ვერ ჩაიხედავს და ვერ შეაფასებს, იურისტებს შეუძლია ეს გააკეთონ, მაგრამ თვითონ განწყობა ხალხის, რომ თქვათ, ეს არის სამართლიანი, აქ უკვე ამით ჩნდება. კიდევ ერთი ზარია, როგორც გვეუბნებიან, გისმენთ? ბატონო გელა, დიდი ჩემი დიდ პატივისცემას გიგასტურებ, მაგრამ ერთი შეკითხვა მაქვს. ცოტა შორსავალ, თორე ხმაური ისმის ძალიან. ესე იგი, გასაგებია ახლა ყველა, ვინც ყველას თავის აზრი აქვს და ყველასაც სპატივს უცემ, მაგრამ ერთი რაღაცა ხომ ცხადია, ამ უთმელიძეს ხომ ქონდა შესაძლებლობა, რომ აეცილებინა და აი არ ჩაეგდო თავი ამ იმაში, რაღაცა მყო აიძულა, რომ არ აიცილა ეს შეკითხვა. მაგალითად მე ვიც თქვენ დიდ პატივს გცემთ, თქვენ შეხედულებასაც დიდ პატივს გცემთ, ხო რაღაც ეჭვი მაინც გამიჩნდა, რომ რატომ არ აიცილა. ამაზე არ შეგიძლიათ რომ მიპასუხოთ? ხო, ყველაფერი დაწყნარდებოდა, რომ გადასცემოდა სხვას და ასეთი აჟიოტაჟი სპეციალურად გამოწვეული ორივე მხრიდან. მე ასე ვფიქრობ, აჟიოტაჟი არ მოყვებოდა ამ საქმეს. რადგან თქვენ ნამდვილად დიდ პატივს ცემთ, ამიტომ აინტერესებს თქვენი აზრი ამ საქმესთან დაკავშირებით. მოგახსენებთ. აუცილებლად, ესე იგი, ზუსტად ამ თემაზე ვსაუბრობდი და რადგან აცილების საკითხსაც შევეხეთ, კი ბატონო, ამით გავაგრძელებთ. ესე იგი, რა მოტივი მოიტანა მოპასუხე მხარემ, ანუ რუსთავიორმა, როდესაც ითხოვდა აცილებას? ამას თავისი პროცედურა აქვს და იქ არის ჩამოთვლილი ის მიზეზები, რომელიც არის, შეიძლება გახდეს აცილების საფუძველი. და აცილების საფუძვლად ისინი ასახელებდნენ იმას, რომ მოსამართლე არის მიკერძოებული. რატო არის მიკერძოებული? პირველად ჯერ აცხადებდნენ, იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად ვიცით, რომ მოსამართლე ურთმელზე მაიღო ფული, ნეკა გვარამიან პირდაპირ განაცხადა და ამაში მას აღებული აქვს ფული და მოსყიდულია და ჩვენ ამას დავამტკიცებთ.
ამის მერე რაღაც ამოქეკეს დედამისის ამბავი და ცოტა ხნის მერე აცხადებდნენ რომ აი მოსამართლემ ამის ამ მოტივით რო არ აიცილა თავი ურთმელიწო ამის მერე უკვე განაცხადეს რომ აი დედამისი იყო აი ესე ბრალდებული თუ არის ბრალდებული სიძეს ხელიზე ჭრილობა მიაყენა ნაჯახით და ის არის შანტაჟის ქვეშ თუ არ მიიღებს იმ გადაწყვეტილებას რასაც უბძანებენ მაშინ დედამისს დაიჭერენ აი ეს იყო ორი მოტივი და ამიტომ ის არის მიკერძოებული. ეხლა ფაქტიურად მოსამართლე ურთმელიძეს რომ აეცილებინა უნდა დაედასტურებინა ან ის რომ მან აიღო ფული და ამის თანახმა ამ მოსაზრების ან მეორე რომ დედამისის გამო ის მას აშანტაჟებდნენ. ეხლა ალბათ იმაში ყველა დამეთანხმება რომ ერთი მეორეს გამორიცხავს ხო თუ ფული აიღო რაღაც უნდა და დაშანტაჟება და უკვე მოსხედული თუ იყო. ან მეორე, თუ აშანტაჟებდნენ, მაშინ ფულის მიცემა რაღაცი ჭირდებოდა, ხო? ესე იგი ერთი გამორიცხავდა მეორეს. ამაში შევთანხმდით, მაგრამ მოსამართლემ როგორც ჩანს და მე ვარაუდობ სწორადაც ეს არ გააკეთა, იმიტომ რომ არ ამით პირდაპირ თუ არაპირდაპირ არ დაედასტურებინა ის ეჭები რომ ან ფული აიღო, ან შანტაჟის ქვეშ იყო და თავარი ესეც არ არის. ურთმელიძე თუ არ იქნებოდა, რა თქმა უნდა, იქნებოდა სხვა. და ეხლა, როდესაც სააპელაციო სასამართლოშია გასაჩერებული, იქ იქნება სხვა, სამი მოსამართლე მით უმეტეს და უბრალოდ ურთმელიძეს მონსტრად გამოყვანა რუსთავი ორს ჭირდებოდა იმისთვის, რომ თავარი დარტყმა, აი როგორც ყველა დარტყმა მიდის, თქვათ ივანიშვილი, ივანიშვილი სადღაც რო თქვათ ვიღაცას ფეხი გადაუბრუნდეს, ან რაღაცა გზა იყოს გაფუჭებული, ან ვიღაცას რაღაცა შეემთხვას, ეს ივანიშვილი, ივანიშვილის ბრალია, ეს მესეჯ ბოქსებია, რომელსაც იყენებ მენ ეს ამაში დაოსტატებულები არიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და აქაც ურთმელიძე გამოიყვანეს რაღაცა საფთხობელად და პირდაპირ ამბობდნენ რომ აი რომ არა ეს მხოლოდ ეს მოსამართლე მოძებნა ხელისუფლებამ და მხოლოდ მას უბრძანებს ამ თუ იმ გადაწყვეტილების მიღებას დამერწმუნოთ ნებისმიერი სხვა მოსამართლე რომელიც იქნებოდა ანალოგიური დარტყმები წავიდოდა მასზეც. იმიტომ რომ ეს არის მოსამართლეზე ზემოქმედების მეთოდი და დარწმუნებული იყავით, ახლა სააპელაციო სასამართლოშიც თუ დაიწყება და განხილვა ამ მოსამართლეებზე ზუსტად ასეთი ტორპედირება და დარტყმები წავა, როგორც ურთმელიძეზე იყო, იმის გამო, რომ მათ ვერ გაბედონ იმ გადაწყვეტილების მიღება, რომელიც არაწყობს რუსთავი ორს. აი ეს არის ჩემი აზრით, ამიტომ არ აიცილა მოსამართლე ურთმელიძემ, თორემ მისთვის პიროვნულად, რა თქმა უნდა, ამ ხათაბალაში და დავიდარობაში თავის გაყოფას ჯობდა რომ თავის წყნარად გაცლოდა და პიროვნულად მისი ცხოვრებისთვის ეს გაცილებით მეტი სიმშვიდის მომტანი იქნებოდა. მაგრამ აი რატო არ აიცილა, მე ჩემი აზრი ამაზე მოგახსენეთ. ეხლა როგორც მეუბნებიან რეკლამაზე გავალთ რამდენიმე წუთით უფროსტორეთ უკაცრავად, თურმე რეკლამას უკვე აღარ გავდივართ, ჩვენ უკვე მოგვიახლოვდა დასრულების პერიოდი, ბევრ თემაზე ვერ ვისაუბრეთ, ისევ შევჩერდით რუსთავი ორის საქმეზე და ეს ბოლო კვირებში ძალიან აქტუალურია, ჩვენ გვინდოდა გვესაუბრა ირმა ინაშვილის შიმშილობაზე, ასეც თემაა პრეზიდენტის სასახლიდან გამოყვანის მცდელობაზე, რომელიც ხელისუფლებამ რატომღაც დღის წესრიგად დაისახა და რაღაცა სამკვდრო სასიცოცხლოდ გადააქცია, რაც მე ფიქრობ, რომ არ არის სწორი, ასევე ირმა ინაშვილის შიმშილობა და მისი მომხრეების ასევე საფუძვლიანია, იმიტომ რომ არის მრავალი მინიშნება, რომ იქ არჩევნები გაყალბდა, თუმცა ამის შესახებ ალბათ ჩვენ კიდე გვექნება მომავალ პარასკევს საუბარი, იმიტომ რომ ერთი თემაც და მეორე თემაც აქტუალურია, იქნება ალბათ მომავალ კვირაშიც და უფრო დეტალურად ამ თემებზე მომავალ პარასკევს ვისაუბრებთ. ეხლა დაგემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.